ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ხელი მოაწერა აღმასრულებელ ბრძანებას, რომლითაც განათლების დეპარტამენტის დაშლის პროცესი იწყება. ვაპირებთ, რაც შეიძლება სწრაფად დავხუროთ ის, მას ჩვენთვის არაფერი კარგი არ მოაქვს, აღნიშნა ტრამპმა. მისი თქმით, ამერიკა გაცილებით მეტ ფულს ხარჯავს განათლებაზე, ვიდრე ნებისმიერი სხვა ქვეყანა, თუმცა სტუდენტები წარმატების თვალსაზრისით სიაში ბოლო ადგილზე არიან. აღმასრულებელი ბრძანების ტექსტში არ არის დაკონკრეტებული თუ რა ქმედებებს განახორციელებს ადმინისტრაცია და რომელი პროგრამები შეიძლება შეჩერდეს. დოკუმენტი დეპარტამენტის ხელმძღვანელს ლინდა მაკმაჰონს ავალებს გადადგას ყველა საჭირო ნაბიჯი, რათა ხელი შეუწყოს დეპარტამენტის დახურვას და განათლების საკითხებზე უფლებამოსილების შტატებისთვის დაბრუნებას. ევროკავშირმა ამერიკის წინააღმდეგ sapasukho ტარიფების დაწესება აპრილის შუა რიცხვებამდე გადადო. ამის შესახებ ვაჭრობის საკითხებში ევროკომისარმა მაროს შეფჩოვიჩმა ევროპარლამენტში გამართულ მოსმენაზე განაცხადა. ევროკომისია გამოდიოდა ინიციატივით, რომ 4,5 მილიარდი ევროს ღირებულების ამერიკულ საქონელზე ტარიფები 1 აპრილიდან ამოქმედებულიყო. 13 აპრილიდან კი დამატებით ამოქმედებოდა ტარიფები 18 მილიარდი ევროს ღირებულების საქონლის იმპორტზე. განვიხილავთ ევროკავშირის კონტრზომების ორი ჯგუფის ვადების თანხვედრას, რათა შევძლოთ კონსულტაციების გამართვა წევრ სახელმწიფოებთან და ეს ასევე მოგცემს დამატებით დროს ამერიკელ პარტნიორებთან მოლაპარაკებებისთვის, განაცხადა ევროკომისარმა. ევროკავშირის კონტრზომების პირველი სერია მოიცავს ამერიკულ ბურბონზე 50%-იანი გადასახადის დაწესებას. საპასუხოდ დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ 200%-იან ტარიფებს დააწესებს ევროკავშირიდან ყველა სახის ალკოჰოლური სასმელის იმპორტზე, თუ ბლოკი ამ ზომას მიიღებს. ამერიკის პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ადმინისტრაციამ შეიმუშავა ახალი გეგმა, რომელიც ცვლის ამერიკის მიერ გაცემული საგარეო დახმარების გადანაწილების სისტემას. გეგმის მიხედვით დაფინანსებას მიიღებს მხოლოდ ის სფეროები, რომლებიც შეესაბამება ამერიკის გეოპოლიტიკურ ინტერესებს. ამის შესახებ ინფორმაციას როიტერი ავრცელებს. გამოცემის თანახმად დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ამერიკის საგარეო დახმარების ამჟამინდელი სტრუქტურა ძალიან ფართოა და ძალიან ძვირი. გეგმის მიხედვით კი დაფინანსება უნდა განაწილდეს უფრო ვიწრო სტრატეგიული ფოკუსით. წინადადება ითვალისწინებს USAID-ის 20-მდე ბიუროს გაუქმებას და სააგენტოსთვის სახელის გადარქმევას ამერიკის საერთაშორისო ჰუმანიტარული დახმარების სააგენტოდ. როიტერსის ცნობით ეს ორგანო სახელმწიფო დეპარტამენტის სტრუქტურაში იქნება, ხოლო მისი მანდატი შეიზღუდება ჰუმანიტარული დახმარებით, სტიქიურ უბედურებებზე რეაგირებით, გლობალური ჯანდაცვითა და სურსათის უსაფრთხოების საკითხებით. როიტერი წყაროებზე დაყრდნობით წერს, რომ შიდა დოკუმენტი ამერიკის სახელმწიფო მდივანს მარკო რუბიოს გადაეგზავნება განსახილველად. ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურმა რეზერვმა მონეტარული პოლიტიკა უცვლელად 4,5%-იან ნიშნულზე დატოვა. უწყების ხელმძღვანელი ჟერომ პაუელის განცხადებით, პრეზიდენტ დონალდ ტრამპის სატარიფო პოლიტიკას და ბაზარზე შექმნილ გაურკვევლობას სავარაუდოდ ამერიკის ეკონომიკაზე ნეგატიური გავლენა ექნება. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ფედერალურმა რეზერვმა 2025 წლისთვის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 1,7%-მდე შეამცირა, ნაცვლად დეკემბერში განსაზღვრული 2,1%-ისა. ფედს ნეგატიური მოლოდინები აქვს ინფლაციასთან დაკავშირებითაც, რადგან როგორც პაუელი აღნიშნავს, წელს ინფლაცია დიდი ალბათობით არც 3%-ის ფარგლებში იქნება და არც 2%-ის, რაც სწორედ სატარიფო რეჟიმის შედეგად გაზრდილი ფასებით იქნება განპირობებული. მოკლევადიანი გაურკვევლობის და გაზრდილი რისკების მიუხედავად ფედერალური რეზერვი ქვეყნის ეკონომიკურ სიჯანსაღეს პოზიტიურად აფასებს. პაუელის თქმით, კორპორაციულ სექტორში კარგი ვითარება რაც ფედს აძლევს იმის საშუალებას, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ამერიკის ეკონომიკასთან დაკავშირებით პოზიტიური პროგნოზი შეინარჩუნოს. ფედის ხელმძღვანელის განცხადება ინვესტორებმა საკმაოდ პოზიტიურად მიიღეს, რადგან მისი სიტყვით გამოსვლიდან რამდენიმე წუთში მკვეთრად გაიზარდა მსხვილი ამერიკული კომპანიების აქციების შეფასება. ძირითადმა საფონდო ინდექსებმა საშუალოდ 1,5%-იანი ზრდა დააფიქსირეს, განსაკუთრებით კარგი შედეგი კი ტექნოლოგიური კომპანიებს ჰქონდათ. რუსეთის ფედერაციის მასშტაბით სამომხმარებლო ფასების ზრდის ტემპი იმატებს. ოფიციალური მონაცემებით წლიური ინფლაციის დონე 10,1% შეადგინა, რაც მნიშვნელოვნად აღემატება ცენტრალური ბანკის 3,4%-იან მაჩვენებელს და 2 წლიან მაქსიმუმს წარმოადგენს. დამოუკიდებელი ექსპერტების შეფასებით ოფიციალური სტატისტიკა არ ასახავს ქვეყანაში არსებულ ვითარებას და რეალური ინფლაციის მაჩვენებელი გაცილებით უფრო მაღალია. ამ მოსაზრებას ამყარებს ის მოცემულობაც, რომ ცენტრალური ბანკის მიერ განსაზღვრული რეფინანსირების განაკვეთი 21% შეადგენს, რაც წესით 10%-იანი ინფლაციის პირობებში უჩვეულოდ მაღალია. თუ კი ფინანსთა სამინისტროს განმარტებას დაუჯერებთ, ქვეყანაში ეკონომიკური ვითარება სტაბილურია და ფინანსური რისკები მინიმუმამდეა შემცირებული. როგორც დამოუკიდებელი ექსპერტები აღნიშნავენ, ქვეყანაში ყველა იმ ტიპის საქონელი მკვეთრადაა გაძვირებული, რომელიც იმპორტზეა დამოკიდებული, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ზრდა კი ტექნიკის და ავტომობილების მიმართულებით ფიქსირდება. რუსეთის უშიშროების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილის და ერთიანი რუსეთის ლიდერის დიმიტრი მედვედევის განცხადებით, დასავლური კომპანიების რუსული ბაზრიდან გასვლა მათინებით მოხდა და ის მათ უკან დაბრუნებას არ ელოდება. მისი თქმით, დასავლეთის სასანქციო რეჟიმმა ხელი შეუწყო ადგილობრივი წარმოების განვითარებას და ახალი ინდუსტრიების შექმნას. მედვედევმა აღნიშნა, რომ ბევრი ნიშა და ინდუსტრია უკვე სრულად დაკავებულია რუსული კომპანიების მიერ, რომლებიც წარმატებით ფუნქციონირებენ და მათთან კონკურენციის გაწევა დასავლურ კომპანიებს ძალიან გაუჭირდებათ. მისი თქმით, ზოგიერთი დასავლური კომპანიის დაბრუნება შეიძლება ზიანის მომტანიც კი იქნეს ადგილობრივ
ადგილობრივი მწარმოებლებისთვის, ამიტომ საჭიროა მთავრობის მხრიდან პროტექციონისტული ზომების განხილვა. მედვედევი არ წუხს დასავლური კომპანიის არ დაბრუნებაზე და ფიქრობს, რომ მათ გარეშე რუსეთში ცხოვრება უკეთესია. სირიის პრეზიდენტის ბაშარ ალ-ასადის დამხობიდან 3 თვის შემდეგ გერმანიამ სირიაში დიპლომატიური მისიის მუშაობა განაახლა. ამის შესახებ ინფორმაცია შპიგელი ავრცელებს. საელჩო, რომელიც 2012 წლის შემდეგ დაკეტილი იყო გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა ანალენა ბერბოკმა დამასკოში ვიზიტის დროს გახსნა. თუმცა საელჩო სრულფასოვნად ჯერჯერობით მაინც არ ფუნქციონირებს. გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი კირ სტარმერი ბრიტანული ბირთვული წყალქვეშა ნავით HMS Vanguard-ის ბორტზე ავიდა. ინფორმაციას ამის შესახებ Sky News-ი ავრცელებს. აღნიშნული წყალქვეშა ნავი ზღვაში ერთ-ერთ ყველაზე ხანგრძლივ 200-დღიან პატრულირებაში იმყოფებოდა. მედიის ცნობით ეს 2013 წლის შემდეგ პირველი შემთხვევაა, როდესაც ქვეყნის პრემიერ-მინისტრი სამეფო ფლოტის 4 ბირთვული წყალქვეშა ნავიდან ერთ-ერთ სტუმრობს პატრულირებიდან მისი დაბრუნების დღეს. ბოლოს ბირთვული წყალქვეშა ნავის ბორტზე 2013 წელს დევიდ კემერონი იმყოფებოდა. როგორც Sky News-ი წერს, სამეფო ფლოტს ზღვაში მუდმივად უნდა ჰყავდეს განთავსებული ერთი ბირთვული წყალქვეშა ნავი. მედიის ცნობით ეგრეთ წოდებულ ზღვაზე მუდმივი შეკავება გაერთიანებული სამეფოს თავდაცვის სტრატეგიის ქვაკუთხედს წარმოადგენს. ელექტრომობილების ამერიკულმა მწარმოებელმა ტესლამ 40,000-ზე მეტი საიბერტრაკი უკან გაიწვია. გავრცელებული ინფორმაციის თანახმად ამის მიზეზი პოტენციური დეფექტია, რამაც შესაძლოა მოძრაობისას გარე პანელის ნაწილის ჩამოვარდნა გამოიწვიოს, რაც ავტოსაგზაო შემთხვევის რისკს ზრდის. ამერიკის ეროვნული საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების ადმინისტრაციის დოკუმენტის თანახმად აღნიშნული პრობლემის წინაშე შეიძლება 2023 წლის 13 ნოემბრიდან 2025 წლის 27 თებერვლამდე წარმოებული მოდელები აღმოჩნდეს. მომხმარებელმა ხარვესთან დაკავშირებით პირველად ტესლას 7 იანვარს მიმართა. 13 იანვარს კი კომპანიამ შიდა მოკვლევა დაიწყო. 15 მარტის მდგომარეობით ავტომწარმოებელმა 151 საგარანტიო პრეტენზია მიიღო, თუმცა კომპანიის განცხადებით მისთვის შეჯახების ან დაზიანებების შესახებ ინფორმაცია არ მიუწოდებიათ. ტესლა აღნიშნული მოდელების მფლობელების 19 მაისამდე ინფორმირებას გეგმავს. კომპანიის განცხადებით ეფექტიანი ნაწილების სრულიად უფასოდ ჩანაცვლდება. ეს უკვე მერვე შემთხვევაა, როდესაც კომპანია საიბერტრაკებს უკან იწვევს, რაც მიანიშნებს იმ გამოწვევებზე, რომელთა წინაშეც ტესლა ელექტროპიკაპების წარმოებისას დგას. მაგალითად 2024 წელს ტესლამ ამერიკაში 5.1 მილიონი ავტომობილი გაიწვია. იამანასის პრეფექტურამ პიკურ სეზონზე ფუჯის მთაზე ასვლის გადასახადი გააორმაგა. მიზეზი ჭარბი ტურიზმის შეზღუდვა და იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში შეტანილი მთის ბუნებრივი გარემოს შენარჩუნებაა. ინფორმაციას Euronews-ი ავრცელებს. კერძოდ, წლევანდელი ზაფხულიდან ტურისტები 4 ძირითადი მარშრუტიდან ერთის გავლით ფუჯის მთაზე ასასვლელად დაახლოებით 24.70 ევროს გადაიხდიან. საფასური მხოლოდ პიკურ სეზონზე იმოქმედებს, რომელიც ივლისიდან სექტემბრამდე გრძელდება. იაპონიის ხელისუფლებამ მთაზე გადასახადი გასულ წელს შემოიღო. დაახლოებით 12.35 ევროიანი გადასახადი შიდას მარშრუტზე დაწესდა, რომელიც ტოკიოსთან მოსახერხებელი კავშირის გამო პოპულარულია და სადაც მრავალი მთის ქოხია განლაგებული მოლაშქრეთა ღამის გასათევად ან დასასვენებლად.